გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ჩატებში დაგარგული დაქალები. როგორ რა ხდება? სასტრაფოთ უნდა გნახო თუ ჩატში რო დაწერე, გამოვიქეცი ეხლავე და ესა რა იყო ისეთი რომ ჩატში ვერ დაწერე გოგოთ თან. ძალიან სერიოზული პრობლემა მაქვს რა და მერჩინა რომ ესე პირისპირ დაგლაპარაკებოდით რა ორივეშა. მოდი ჯერ არ დაიწყო თათია, მოვა და ერთად მოყევი ბარე. რამე ხوار შეუკეთა თქვენ? აუ კი რა თორე ყელის გამიშრა. ხო შეუკეთოთ. უკაცავად, უკაცავად რომ აბძანდეთ. ერთი წუთით რა ტყიურივით იქცევი გოგო რა უკაცრავად. აბა რა ვქნა? აი მე მიმტანების ჯგუფში დავპოსტავ და მოვა. დავპოსტავ თამუნა აქ დგას მიმტანი და მოიცადე რა. ა დავპოსტე და მოვა ხა. რა თქმა უნდა ტყიურად. გამარჯობა, მიმტანების ჯგუფში შევხვდა თქვენი პოსტი, რასინებებთ? აჰა, უთხარი ხა. მოდი სამი კოლა იყოს და ორი ნამცხვარი რა მე ვერაფერს შეჭამ. ვერაფერს დაამატებს. არა, მადლობა ძალიან. ვიცით ახლავე მოგართავთ. გოგოებო, ხო არ ჯობია რომ რა გავაკეთოთ იცი მაგალითად თაიგული და ამ თაიგულში რომ ბილჭედი იყოს დამალული. ხო და ბატონო, თარ გამადის ცოლვა ისე რა ქვია, საგზურიოდ, რა ვიცი, მე მგონი საგზური ცოტა მეგოიმება და მაინც ბილჭედი უფრო დასამახსოვრებელია ნანა მასწავლებლისთვის, რას ფიქრობთ? კაით, მოიწერეთ, მე ძალიან გთხოვთ რა, კოცრინთ ყველას. ვაი მე გუბოდიში რა გოგოებო, ხო იცი მასწავლებლის ჩატიანები სკოლის და პერიოდები და ხოფული გვაქვს. აი აჰა მოვიდე, ხა გადამრიო რა. მოკლედ გოგოებო, ძალიან ცუდად ვარ რა, სერიოზული პრობლემა მაქვს ოჯახში. მე და გიორგი ძალიან ვიჩხუბეთ. ხო. გონია რომ გიორგი მღალატობს გოგოებო. რა? აი რა. ხო, საიდან იცი თვითონ გითხრა? არა. აბა შეუსწარი? არა. აბა მესიჯერი წაიკითხე რამე? არა. აბა ძილში ქალი სახელი წამოიმოთო. არა. აბა. აბა. მოკლედ დილით გავიხვიძე. და თავი ქონდა მეორე მხარეს გადატრიალებული. ანუ შენს მხარეს არ იყო და მეორე მხარეს ქონდა გადატრიალებული. ხო, აი ესე ეძინა და მე ესე მეძინა. აუ, რას უნდა ნიშნავდეს? მოიცა, იცი რას ვიზამ ახლა? ქმრების ქცევების ამომცნობ ქალთა ჯგუფში ვარ და დავპოსტავ და რას ნიშნავს გვეტყვიან კომენტარებში. გოგოებო, რა მაინტერესებს დავწერე ახლავე. ისე პოსტავ. დამიტესტურებს ალბათ ადმინი რა, მოიცა. არ გაიგზავნა. ანუ მაინტერესებს მასწავლებლის ფული თუ დადო ყველა მშობელმა, იმიტომ რომ ნოზაძე იზახდა რომ თირკმას გამყიდიო და გაყიდა თუ არა, იმიტომ რომ 19 მშობელს აქვს ზუსტად მოტანილი თანხადა, ერთის მაკლდება და აი ეგ ვარიანტი რომ განვიხილოთ რა. პრობლემა მაქვს გოგოებო, მართლა სერიოზული პრობლემა აქვს. აი ხოლმე მადლობა, რას ამბობ რა? ხო, მოკლედ მართლა ძალიან სერიოზული პრობლემა მაქვს. როგორც გითხარით, მადლობა, მადლობა. აი დარწმუნებული ვარ, ასოციალური გატარის ხე და всё, ეგარი. ხოცები, პრობლემა მაქვს. ხო, პრობლემა. უკაცრავად, უკაცრავად. რომელი საათია ხო ვერ მეტყვით? საათი ეხლავე დავწერ ჩატში და გეტყვით. ჩატში რა თუნდა დახედე გოგო ტელეფონს და ისე უთხარი. გოგო, არა, ზუსტი დროის ჩატში შეხვა და ზუსტ დროს დაგიწერე. აი ეგ მაგარი ჯგუფია მართლა. კი, კი, ეხლავე, ხო. კი, კაი. ძალიან ხევი მოყევი მე. კაი, რა, ურაკინო სხვა. ხო და მოკლედ ან ეგ ხო იყო ეს ეგეთ შეხვა რო გიორგი გადატრე. ერთი წამით. მე მაინტერესებს ახლა უნდა დავეხმაროთ რა, თაც რა, ციაკოს აქვს პრობლემა გიორგისთან. ანუ ეს პირველი შემთხვევა აცია. გოგო, მანამდე რა მოხდა, იცი? იმ დღეს უბრალოდ წამოწოლილი ვიყავი ჩემთვის. ხო. სერიოზს უყურებდი რა? ხო და, ნუ, რაღაც გასკურაზე საჭმელი მქონდა ჩართული და ნუ დამავიწყდა საერთოდ. ასოციალურ ჩარიცხეთ, ხო ხომ ისაა? გეხვეწები რა? გოგო, მე. ხო და გასკურაზე დამჩა საჭმელი. აქეთ საკე უთო მქონდა ჩართული და ეგ დამავიწყდა და ბავში ტიროდა თურმე, ბავში იხეოდა, იღოდა რა, დაანტიროდა ბავში და ამ დროს გიორგი შემოვიდა ამ დროს, ესე გადახედა სიტუაციას და ტიპი აფეთქდა. აფეთქდა? აფეთქდა? ანუ რის გამო აფეთქდა ხალხო? მე რა რომ გასწავლა? მოიცა ერთი წამი. ფეთქებადი ქმრების ცოლების ჯგუფში დავპოსტავ ეხლავე ცია. აუ არ მინდა პოსტები, მომისმინეთ, უბრალოდ მინდა რომ გული გადაგიშალოთ და მოიცა პირველად აფეთქდა? ხო, არა, ეს იყო კიდე შემთხვევა. აი, ეს ერთად, არა, ერთადერთი შემთხვევა იყო, მართლა პირველად. ხო. მაშინ, იცი რას ვიზა? ერთჯერადი ფეთქებადი ქმრების ცოლების ჯგუფში დავპოსტავ და გვიპასუხებენ, რა შეიძლება გავაკეთოთ ამ სიტუაციაში. არა, მე რა უნდა დავპოსტავ? აი, რა ტელეფონი დაგამატე. არ მინდა. დაგამატე და შენ თვითონ დაპოსტე. ნახე, მოძებნე. იპოსტება. ერთჯერადი ფეთქებადი ქმრების ცოლები. დაწერე? ხო, დავწერე.
დაგამატე, დაითანხმე. მიდი. კაი, გეხოწები მომისმინეთ რა ხო და მოგები ხუანა სად არის იცით? ხუანა. მე ქუაში ვარ, ხუანა. გოგო უგზო უკვე დაკარგულების ჩატში ვარ მე ხო იცით? ერთი გოგო იქცეს რომ მექსიკაში ვარო გადასულიო თან წაგიკითხავთ ხო და ტიხვანაში მინდა რომ გადავიდეო. ხო. ხო და წერს და წერს ეს გოგო საწა დაიკარგა მე მონი. აბა მოიცა. აი დავეხმაროთ რა. მე დამეხმარეთ. ალო. ვას გეხვეწები და ტიხვანა ხო არ იცი სად არის? მოკლედ რა სოციალურად თუ შეგვიძლია რომ ჩარიცხო რა საპოსტო კოდს გეტყვი და პირდაპირ შე რომ გადაარიცხო რა ტიხვანაში ხო ხო დაკარგულიო კაი ხო თათია თამუნა გეხვეწები ტელეფონები კაი ტელეფონები გადადეთ ორი წამი გეხვეწები რა ხო ხალხო არ არის პატარა ამბავი პატარა ამბავი არ ხდება ჩემს თავს ოჯახი მენგრევა საერთო შვილი ყავს წარმოგიდგენია საშინელება მაგაშინელება ხო და გიორგი მაგას ითხეთ რა მოხდა ესე გიორგი თვალითვალში გამიყარა და ო გიორგიზე გამახსენდა შვაში იყო ეხა მაგრამ გიორგი მიმიყვანა რა კაი რა ახალი ბიჭი მყავს კაი გიორგი ქვია ცია კაი მაგასაცხა ო გიორგი ქვია იცი რა კაი ბიჭია მე გაგაცნობთ თქვენ ხო თეთო უთო გაჩიშე და ისე გადის ახლიდან თათია მომისმინე რა ხო რა რა ხო და ძალიან კაი ბიჭია ახალი შეყვარებული მყავს მოკლედ რა და კაი ძალიან კაი ბიჭია მაგარი სამსახურია აი სუ სიურპრიზებს მიწყობს და აი ძალიან თბილად მექცევა მართლა და ძალიან ბედნიერი ვარ და გიზიარებთ ამ ბედნიერებას. მაგრამ დღეს უნდა დავშორდე. რას ამბობ გოგო? ხო, თუ კარგად ხარ, ბედნიერი ხარ, რა რატო უნდა დაშორდე თამუნა? რატო და ზოდიაქოთი ყოფილა თხის რქა. ხო და სხვისამში ყველა ბრძენიას ჯგუფში რომ დავპოსტე თურმე სასწორი და თხის რქა ვერ ეწყობიან მაგარად ერთმანეთს და მაინც უნდა დაშორდეთო და გადავწყვიტე რომ დღეს დაშორდე. აუ გოგოებო, გეხვეწებით. მართლა მართლა პრობლემა მაქვს. მართლა წაუცუდა და ლიდი და ლიფტის ფორმი არის 10-დან 93-ის. გოგო, მაგრამ ისე ამჭირს ხო? აი შეიძლება გოგო აქ რაღაცა კომენტარი დაწერეს უკვე მე მგონი. ხო, იმაში სადღაც დავპოსტე რა. მერე? ხო და რაღაცა კომენტარებს წერენ. წაშალეთ უნამე ისეთია. კომენტარები არა. ეს დამცხვარი არის. ჭირდებით. მინდა რომ ჩემი ნაკალები დამიდგეთ გვერდში. ხო, შეგიძლიათ რომ გვერდში დამიდგეთ უბრალოდ? რას ამბობდი მე რა? კი, აბა რა. ხო და გიორგი მესა მითხა, ესე უბრალოდ ეს ხელები მომკიდა. თალთოში გამიყარა ხალხო და ესეც რაღაცას მოვალე, მაგრამ მე მგონია ჩვენი ოჯახიო. ნახე გოგო გოგო რას წერ ჩატში. გუშინ. გუშინ გამიტაცეს ვიღაც ნიღბიანმა კაცებმა. დამაბეს ხელბორკილებით. გამაშიშვლეს და გამამართრა ხეს, ნახე. კაი რა. ნახე რა ლამაზი გოგოა. აუ, კაი, თათია, ეხლავე ეგ პოსტი დასკრინე და ჩააგდე მოქალაქეები დანაშაულის წინააღმდეგ ჯგუფში. ეხლავე უნდა დავეხმაროთ. აბა რა. მე და მე ერთი წამი რომელ ჯგუფში წერია, ე? გრეის 50 ფულის ჩატში. მოდარი. მე მაშინ დასკრინე ხაი და გაუთხოვარი ქალების ჯგუფში ჩავაგდოთ ვეღადაოთ. აა, კაი, всё, დავსკრინე. ჩააგდე? კი. კაი. აუ, ძალიან სერიოზული პრობლემა მაქვს თქო გოგოებო, გეხოთო რატო არ გესმით ჩემი მართლობის პატონების გიჟებო. პატონები. მოკლედ გეტყვით ჩემს შემთხვევას, რა იყო ჩემს შემთხვევაში, ანუ პატონების წირვა რომ გადავწყვიტე, ზუსტად მიმასწავლე სხვადასხვა, ნუ ბევრი ლოკაცია ჩამიგდა ჩემო დაქალმა, იყო ერთი დიღომი, ხუთი ლარი, ერთი პადონი, მე სოფელ დიღომში არის სამ ლარად და ბოლოს იყო, აუ, სად მითხრეს? ლარკეთილში, დაპალოს, დაპალოს და კი ბატონო, დაპალოს და ხელმარჯვნი, დაბალი შავგრემა კაცია ძალიან მაგარი ყველაზე კაი პატარა ლარი ნახევრად ლარი ნახევრად მოიწერეთ მე და აწერეთ თქვენი კომენტარებს და მეც სუდად ვარ ხო რა ხო რა რას ამბობ და მერეკია ხო მე მგონია რომ საერთოდ აღარ უყვარო იმიტომ რომ ისე იქცევა რაღაცნაირად რა აი რა რა მიხურებს ხო კაცია რას აკეთებ აუ ბოდიში რა ძაღლები ჯგუფში ვარ და იქ უნდა გამემხნევებინა პატარა ლეკვები საყვარელი თოთოები და არა ძაღლები ცოდო მე გამამხნევები. ხო და რაო გიორგი, თუ შენ არა შენზე ხო? ის წეღარო დაგამატე იმ ჯგუფში, ხო იცი? ხო მეში. ერთჯერადად მეტგებადი ქვრების ცოლების ჯგუფში. ხო დაპოსტე. ხო, მაგრამ და წაიკითხე იქნებ გიწერე შედალოცვილო კომენტარებს, რა ვიცი. ნახე, მოდი მე ვნახე. აი ერთი კომენტარია. რაო? აუ ვიღაც გოგო მიწერს რომ შენ თუ ფიქრობ რომ გიღალატა ადექი და შენც უღალატე. აუ არ ვიცი რა, მოხარვით რა გავუკეთე, უბრალოდ ჭირდება დაქალებისგან და მხარდაჭერა და დახმარება. მოიცა, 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 ეხა რა ასე 130 ლარი მელნება ძალიან ძვირია. იცი რა ასოს. ჩუმი ბოზების ჯგუფში დავპოსტავ და ვნახოთ რას გირჩევენ. მოიცა, შენ ჩუმი ბოზების ჯგუფში ხა?
ხენუ რა იყო ხა ხანდახან შევიხედავ ხალხი. აუ გეხვეწებით არ მაინტერესებს ეს თქვენი ჯგუფები და გადადეთ ტელეფონი და მიდახმარეთ. თუ დაქვა. შენ თუ და გიორგის ახარ გუყავა მიგონ დაღარული ხარ. რა სისულელი. უსა. რა ბუსა. სად ახარ გოგო ტელეფონზე რატო არ მაგობეთ გოგო. გამოიწია ბიჭო აქეთ. ერთი წუთით რა შორდება. დამშორდება შენ რა რა დავაშავი ესეთ რომ დამშორდეს გამაგები. ესე კონკრეტულად არაფერი მაგრამ სადაც დავპოსტეთ Instagram-ზე, Facebook-ზე, TikTok-ში ყველამ დაგვიწერა კომენტარები, რომ ეგ წყვილი უნდა დაშორდესო რა. ანუ ყველა ჩატში ჩაო. ყველა ჯგუფში ჩატებში ყველგან დავწერეთ. არა, მე მიხვარს და თერცივწეში. Twitter-ი რატო გამომიტოვეთ თქვენ და მოიქ რატო არ ჩააგდეთ? Twitter-ზე ჩავყაროთ ჩემი და შენი ქორწილის სურათები. მაგრამ აბა რა იქნება? გადადი გამოდი. შენ ახლა ქვენა და ჩიაკო ბაქჩატი და დიდი ხანი რაც გამოსული. მიხვარს. დიჩმარებულია მაინც. შენ რატო რომ უცი ასე ჩავა? შენ საწკა ჩვენა. შენ გაჩვენა. ბუსი რატო მოვა სახში მერე? აუ, კაი რა. აი მე არ მოკლას. არ შეიძლება. გავყვეთ. ხო, უეჭველი უნდა გავყვეთ, აბარა. ამო გავყვეთ. მირიან, რა მაინტერესებს 31 სექტემბერს მენილება მინდა მანიკური და პედიკური, ხო? გეხვეწები რა. მაგრამ ახალი გახსნა, ხო? ვერძე იყიდა ახალი ფარტი. ახალში მინდა ხო? ის დაიწერილია. ოქშობა სამუნაცარია. აი რა, გიორგი! აი როგორ შეიძლება? ბიჭო! გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.